ჩაქვში დღეს ციტრუსის მიმღებ დამხარისხებელ შემფუთავის საწარმო გაიხსნა. საწარმო ექსპლუატაციაში 15 ნოემბერს შევა ამ ეტაპზე ობიექტზე სამონტაჟო სამუშაოები მიმდინარეობს. ქარხანა აღჭურვილია თანამედროვე დანადგარებით, სამომავლოდ კი სამაცივრო მეურნეობის მოწყობაც იგეგმება. საწარმოში 150.000 ლარის ინვესტიცია ჩადებული. ინვესტორის განმარტებით 24 საათის განმავლობაში 200 ტონა ციტრუსის მიღებას, დახარისხებას და პარაფირებას შეძლებენ. საწარმოში ციტრუსი ევროსტანდარტების შესაბამისად 15 კილოგრამიანი ტევადობის პლასტმასის ყუთებში შეიფუთება. ჯამში მიმდინარე წელს აქ 3000 ტონამდე ციტრუსის მიღება და რუსეთისა და უკრაინის ბაზარზე ექსპორტირებაა დაგეგმილი. ფერმერებს შეუძლიათ მოიტანონ თავიანთი მანდარინი, ჩაგვაბაროს ჩვენ მოვახდენთ დაკალიბრებას, პარაფინირებას, ყუთებში დამზადებას და მიწოდებას, მოთხოვნისამებრი. გლეხი რომ მოიტანს თავის მანდარინს და მოახდენს დაკალიბრებას, დავეხმარებით იმაში, ქობულეთთან გვაქვს მოლაპარაკება და არასტანდარტული მანდარინისთვის თვითონ რო არ იწვალოს, ჩვენ გადავზიდავთ და იგივე ფასში ჩავიბარებთ, რა ფასშიც ჩაიბარებს ქობულეთი. ბუკი რეგიონში გვყავდა სამი მსხვილი საწარმო და დაარჩენი 30-მდე წვრილი საწარმო. შეფუთავდა ამხარსა, დღეს გვყავს 4 მსხვილი საწარმო და ამ 4 მსხვილი საწარმოს ჯამური სიმძლავრე საექსპორტო ციტრუსის დამზადებისა და ექსპორტისათვის დაახლოებით მთელი აჭარის მოსავლის ალბათ არანაკლებ 70-75%-ისა. ძალიან ბევრი არის შემოსული უკვე შუა აზიიდან, ბალტიის პირეთის ქვეყნებიდან ინტერესდებიან, ასე რომ ვფიქრობთ, რომ აი ციტრუსის ფორუმს ყველა იმ წინა მოსამზადებელ სამუშაოებს თავისი შედეგი მოაქვს. ზოგადად აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიაზე პირველ ყოვლისა ხელვაჩაურის და ქობულეთის ტერიტორიაზე მოქმედებს სხვადასხვა ქარხნები, 40-მდე სხვადასხვა ობიექტი. ვფიქრობ, წელს ძალიან კარგი სეზონი გვექნება. გლეხებიც, ფერმერებიც კმაყოფილი იქნებიან და რა თქმა უნდა, მაქსიმალური ხელშეწყობა იქნება სახელმწიფოდან.